ზუსტად ახლა აი წყლის გორჯი გავა. არა. ა, ხო. გამოდი ისე ვაკინოთ. მოდი სადაც ის ოქნათ. გავხარდა. ეს გავაშენოთ. ჯერთია ქარმა იყოს წყალი. იკინა საიდან გაქვს ჯერ ეს? მომიწალეთ იმ კონდა. კიკი. ისა, შენ საჭმელი უკვე აიღე როგორ ჩანს. ხოცე. აი, ფერ, აი. მოდი შეგ დავიყანო. ანუ Thank you.
ყოფილა. ეე, უნდა დაგხო. კაი, გადმოვიდე პასტა. Дедос та урока. Мам, помоги. Помоги. Не слушай. Нахуй. И доги обещаем, пробил час. Кина дроха. თუმცა ვერ რაღაცა შემოდის და გიცავ. მეგობრებო, ცოტა რაღაც გაიჭედა ფარაკუს შემდეგ და ახლა შემოგიერთდი. როგორც იცით, თურმე წყალი ჩავასხით ამას გამოქვაბულში, გამოქვაბულში. და ერთი თორჩი მაინც გაწოდა. და როგორც თქმა უნდა, ეს ფასი ძველი იყო. წიმ ხოდა და ისე შედა წიქია. ახლა ამ დღეს იქხარი შეგამოგებში ისინი ადგილები ისამ სხვადასხვა ადგილები და ოე ვაშა უძლებობა როგორია ისინი იმას ხენ ანუ ხვედი და ისინი რა უშენი ვასა არჩენი ვასა ვარ და არჩენი ვასო ვარ ვასო და ვაკი არ მომაკი ვასო რა ვასა გახარე ყოველი ვასა კუტუხოვი მატიკა გაქვს ჰმ, ხის, და გადაკეთე. ხოდა აი დამიჩენ რას და ჩამოთხარი. შენ მოგწერდი და კონტრაქტ მოიხარ. ე ნერვები მომიშა, აი. აი, ეს მინდოდა. Томи, томи, гуми, гуми, томи, томи, гуми. Тома, мы уходим от гагица, не бауш, рубаши. Бауш, рубаши, все это будет. Ой, это дома, где-то сушка. Сулара. ბავქომა გული ვიპოვე. ბავქომა გულიე. პაუზა. ცირე პაუზა იყო. ცირე პაუზა. ცირე წლოვანი პაუზა. ცირე წლოვანი.
stop, stop, ile dargi, dargi. Tom Bosto, Tom da Bosto. Vosko. Şimdi şöyle kapatıyorum. Debile psaç mı? Nere? Stop stop kal. Var mı ki? Aaa! Dar kuna! Kaç yılda? Çok iyi. Да. Тебя сейчас кину. Что делать? Вырчабакту. Вырчабакту. Какие хайзевар? Хайзе? Миро хайши. Хохи сэши бензу и хат. Лиане катар хатим. Хоп. Рату ты хава. Рату он цава. გაიბაგები მოვხედე რა გადაგაგდო წეღან მე გადავ გადის კიდე რამ გადამაგდა გადაგაგდო ეს ხმალია და ეს ნაჯახია გინდა ვერ ხალს ვაშინე ვერა კლა Ухалит мог плакать. Куда я сказал, что это сунет Касинджо? Мы Касинджо. А на балах? Ах, балах смог себя хватить. Балах. Садутка. Şere mum kali. Mia sasini osma. İde vertkan mı kusulinda. Ey, una gova sohi. Masa. Ki, ki. Unda bak. Şen rum gamukhabun gamputani. Sopasi. So, akhla masla ver mum kala. დამარტყი. აი წაღენ დამარტყი, დამარტყი, წაღენ დამარტყი. ნუ დაგარტყი ხო? მე მე და ჯიკი დაეკერეთ. მე და ჯიკი. შენ და ჯიკი და ეკერე, მე რა შუაში ვერ გავიდე, ა? რა შუაში ვარ? აკი მომიქარგე. შო. დავაი მომკალი კიდე ვარ. რატო? აა ბიჭი. კიდე ვარ, ხო, კიდე ვარ, იმიტომ რომ კიდე ვარ მომკალი შენ ვარ. აღარ მომკალი. ახლა მე უნდა დაგერტყი. მე რა უფრო დაგერტყი. ეს მე არ გადამიგდი. არა ბიბი, ეს მე გამოქცია. კი, ჯიუდოისტია. არა, კარატისტი ვიჩუნა. ბიბი, ეს ჯიუკო არ არის? ბიჭო, ვიდეოებზე რა ხო? ხო, კარატისტი ვიბურ. ე, ზოლტი ვარ. დანანები, ვაშინებს სახ, რა გინდა? აუ! გასიკო დილა, გასიკო მინე თავ. მუ, ხელს გამოგჭრი ახლა. ვიგავით მოგვარე. დავიწია. გემი კიდე ერთი ცალია. ნუ შევიჩო გამდიდი.
ისო მე ვარ მე ფიქრი უკვე ვარ მომწონა ორა ნობლიხა ეხლა ვეღარა ეხლა ვეღარა ხო მე კიდე მაინც გავაშინე ანუ ვერა ვარ ხო ვერა ხო მართლა და ანუ ასე გულისმო მართლა ვერა ხო შენ რომ გატეხე იქიდან ეხლა არ ჩამოხედი ეხლა დომანდა კრედი გაჩერდი არ გაინძრე არ გაინძრე გესრუ კარგი ფრედი შენ ხარ კარგი ფერი გაქვს არა მე ვთქვა ესე კრედი არ გაინძრე არა მე გაინძრე კიდე არ ხარ გესრუ ხო არ გაინძრე ხო გამოქვაბული იმას გამომივარდება აუ ვიცი წადი რა განკუთვნილი მე მივაგავ რა ვიცი რომ ვიგავ Ну, баба, всё равно. Эхо рукун давит. Не შეიძლება კიდე ამდემო, შენ? მეცავა. გამომიკიხა. ორავეს ბალშივა. იდან კიდევ ერთი. მე ისაქმეც არ ამოდ. ბრის. ბრის. აი ნახე, ეს გამოქვაბული. შენთვის არ ავახსენე. ხომიც? ორი ვიცის. გინდა ორი სკვატო? არ მოწმენი ეს სკვატო. რა. YouTube-ზე რომ მიიღებ მე ბან. მე ჯერ არ შეკვნი კაი ხანია. თომა, შენ გამოქვაბ 21 ხა. შიგნით ყველა ფული ჩადის. გან. და ის ახლიც იქნება მარტო ჩემი. ეს გამოქვაბული რა გინდა, სახლი გინდა. ეს გამოქვაბული ჭირდა, კინა როგორ მოიპოვო, დაბა შენი აზრით ხლა. და ვიცი და თუმცა დავარტყათ. კინ არ გამომივარდება ძმა, კინის არა ვარ. ასე რომ ძალიან დიდი პრობლემები გაქვს. ო პრობლემები თო. დაანებე ბიჭო, ეს გაიზრდება კიდე. მანამდე შეგვიძლია უწუნოთ. დაბლიდანაც ავაშენე ბიჭო. ეს გაიზრდება თავისთვის. ის გაიზრდება ეგა. გაიზრდება ეგა ბიჭო, რა სა. გაიზრდება რა რა გიდა მიხო ისი ფისლეა არა მოხვიდე გაგიკეთე აპა ეს აჰა აჰა ოპალუ ფისიკენი ის ნაჯარი მოკალი აა მე ლაფასტას გირტყამდი ახლა მონსტრები არიან აი რა გინ? აა ეს შენთან არის ამბიტო. შენთან არის. იმედი არ დაეხმარები. ეგრე არ შეგუდა. დამარტყე ერთხი. ერთხი დამარტყე. ის რა დინდა გარტყი? ო, აი. უძენი მე რიდა გარტყი. დავიგინე. აა, მოკლა, მოკლა ახლა. ახლა სად არიან ის მონსტრი? ოქრომენი მიწაა დაყრილი. ვიცი. წყალმა ჩამოიტანა. ავაგროვა მიწებს.
ბიჭო, ფანტომების ნახვა თუ გინდა, არ უნდა იძინო, იცი? ხოდა არ მინდა ფანტომების ნახვა. გინდა? მაშინ დაიძინე რა. შეიძლება დაიძინე, კარგი, ვსა ვიძინებ. ხო, მონსტრები ხო? ახლა რა შეიძლება შევკეთებ იმას? იმას ფაკელი ხო? და შენ იმაზე უკინე. ფაკელი ფაკელი თუ დავიწვი. ფაკელი ფაკელი. კარგი მაგრამ ფაკელი რა ისერტონს? თხა. აი რა თუ არიწება ეს ადამიანი მაგის ხო? თითქმის 1 საათიანი გამოვიდა ვიდეო. არა, ჯერ არა. მეგობრებო, დღეს შეიძლება კიდე მეორე სერია გადავიდეს. კაცო, თავამო ცოტა ხნ შეკიკენ, შენ დაწექი, მე ეკრანიდან გამოვიდა. მე ვერ აღვნიშნე. ორი დაწექი. მე თუ გვაწუე. ამდენ სწორი წენ. რა დაგაკეთე? რა ხო? რა დავა? მეთი კარგი პრანკი და ხო. გაგავიცე. მაგრამ მეორე საწოლი. აჰ, შემაგლო. უნდა დავეპრანკი და თვითონ დავპრანკი. ა, დროხე მონსტრია. მე რა ვიცი? იგრე მეუბნება თორე. მე შეიძლება კიდე მონსტრი აქ თუ არა. ა, მე აღარ უნდა დაგიდი. მერე მოკლა. ვაი, ესე დაიხია. ზოხა საჭმე შილობის. ზოხა ლოგინს არა. ხო დაეხლა თომა შეჭამს მოკას. თომა ვიცი? იცი? ზოგარდი ფრიცი. კელეტონო, თომა მოკალი. კელეტონო მე. მე ფინიცა და. თავად შტავა ფერმა. გვინდა ფერმაში წავიყვანოთ. აა მობიჭო წავიყვანო ფერმაში. მაგრამ რა გვინდა? გვინდა. გავანვითარო. გვინდა გუნდი. ოქი, შენ მომეთი ფშინი. უმა. კიდე ორი ხორი წამოიყვანო, შე თომა. წამოდით. მე მიშლი, მიშლი. რატო არის? ისიც მე. უნდა შევაკეთო, უნდა. და რა არის ისი? რა ფიქრობთ, რომ ისე? რა, მე ვონ გროფისა. ისაიგა. იგი ყარს. ისინი შეყარებული ხარ და ვიდა კენკი და აქვს. ნუ, იმა მიძიჭო. შეიძლება წოლე. აა. და დავაფურთხებ. მანამდე. კარგი, მაშინ. ნამდვილი.
მოიქეცი რა თორე შენ თან აღარასოდეს აღარ ვითამაში. ეზოც. შეიძლება არ დანიკასთან ვითამაში. სტოპ. ვერ ვიძინებ. ი ვიცი, ვერც მე ვერ ვიძინებ, იმიტომ რომ მონსტრები არიან. და რომლები? და მე გული გამორა. და ვიცი. ხო? ჩერა კონსერტი. დალიკო. ისე და. დებილი კი არა, მე ვარ და. აფუ. აბა. ოკა, იცი რომ მე. შეზეთო. მოისრები შეზეთო, ხილები ყავით და დაგეთო. ო, მოისრები. იყო შენ ჩავხდები. საათი და 5:00 გამოვიდა მგონი. ვაი, ჯერ არა, მეორე ვიდეო გადავიღე, მეორე ის გადავიღე. 13%-ზე მაქვს იმ ფელეტონი. ილო ჩავრაკავ. შენ გამიშენ და პრინგონი. და მე გონი შენ დაიტევ შენ. სადა რა შევიდრო? ხოდა სადა გაკ? ჩა ვიტევ ნა ფონში. ვიდრო სადა გაკ? ვიდრო. ჩემ. მომეცი, მომეცი. არა, შეიძლება. მე უნდა გავიდე. რძე უნდა ავიღო. მაინც ცოტა ხნის მომეცი. ფიქტიბე. რძე უნდა ავიღო, მომეცი. მე გავიდე. მე გამიდა. ბაი ბიჭებო. ხო, ნახვამდის. თუმცა მე შეგძლებ. სანამ მომდამო. აქ წახარ. თუ მეკუდები. ახლა გამოვიდე. ტუპ. მე გამოვიდე. მეგობრებო. ბაი ბიჭებო. ნახვამდის. მეგობრებო.